როგორუნდა დაბრუნდნენ მაჰმადიანი მესხები ისტორიულ სამშობლოში ამ საკითხზე იმსჯელეს დღეს დავით არახვარეძემ და საერთაშორისო ორგანიზაცია ვათანის წარმომადგენლებმა. მაჰმადიანი მესხების უფლებების დამცველი ორგანიზაცია ისტორიულ სამშობლოში დაბრუნებულ მესხებს ადაპტირებაში ეხმარება. ვათანის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ორგანიზაციის წარმომადგენლებმა მინისტრთან მაჰმადიანი მესხებისთვის რეპატრიანტის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებული პროცესები განიხილეს. მინისტრმა აღნიშნა, რომ ამ ეტაპისთვის სამინისტროში 9000-მდე განცხადებაა შესული და მათი ნაწილი უკვე დაკმაყოფილებულია. Ну, 1053-ს მიენიჭა რეპატრიანტის სტატუსი. მათ შორის 159-ს სულ რაღაც ორი კვირის წინ. ეს ის კონტინგენტია, რომელსაც უკვე გზა გახსნილი აქვს იმისათვის, რომ მიმართოს საქართველოს ხელისუფლებას მოქალაქეების მინიჭების თხოვნით და იმისათვის, რომ დროულად მიენიჭოთ მოქალაქეობა, ამჟამად მუშავდება პროექტი შედარებით პროცედურების გაიოლებისა. ჩვენ ტოლთა და განსახლების მინისტრთან მქონდა შეხვედრა, განვიხილეთ მაჰმადიანი მესხებისათვის რეპატრიანტის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებული პროცესი. ჩვენი სურვილია, რომ ყველა შემოსული განცხადება დაკმაყოფილდეს და მათი ჩასახლება მოხდეს სამცხე ჯავახეთში, მათ ისტორიულ სამშობლოში, თუმცა შესაძლოა მათი სხვა ტერიტორიაზე ჩასახლების საკითხიც განვიხილოთ.